NATO produktების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე სვანამ თრალაშვილის განცხადებით საწვავი საშუალოდ 5-10 თეთრით გაძვირდა, რაც ლარის კურსის გაუფასურებამ განაპირობა. მისი თქმით, ამ ეტაპზე ნავთობის მსოფლიო ფასი არ გაზრდილა და საქართველოში საწვავის ფასის ზრდის განმაპირობებელი ფაქტორი ლარის გაუფასურება. ელენე გოგბერაშვილი მუშაობდა თემაზე და სწორედ ის გვერდება პირდაპირ ეთერში ელენეს აღამომშვიდობს. Საღამომშვიდობის ბექარი როგორც ცნობილია საწავის ფასზე ორი ძირითადი ფაქტორი ახდენს გავლენას ერთი ეს არის საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე არსებული ფასი და მეორე ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში რადგან ქართველი იმპორტიორები შესყიდვებს სწორედ დოლარში ახორციელებენ როგორც უკვე აღინიშნა ნავთობიმპორტიორთა კავშირმა გაავრცელა ცოტა ხნის წინ განცხადება ამ განცხადებაში ნათქვამი იყო რომ უახლოესი დღეების წინ საქართველოს საცალო ქსელებში საწავი საშუალოდ 7-8 თეთრით გაძვირდა და ამის განმაპირობებელი ფაქტორი არა საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენცია, არამედ უშუალოდ ეროვნული ვალუტის გაუფასურება. ჩვენ დღეს ჩავწერეთ არაბრენდირებული ბენზინგასამართის სადგურების ხელმძღვანელი პირები, ისინი ამბობენ, რომ ზრდა მათ ქსელებში საშუალოდ იქნება 7-დან 8 თეთრის ფარგლებში და თუ დღეს მომხმარებელს საცალო ქსელებში არ დახვედრიათ გაძურებული ფასები უახლოეს დღეებში, რა თქმა უნდა, ფასების კორექტირება მოსალოდნელია ზრდის მიმართულებით და შესაძლოა ზრდა 10 თეთრის ფარგლებშიც იყოს. Სადაც ძალიან სწრაფად აისახება ფასების ცვლილება, როგორც ზრდის, ასევე კლების მიმართულებით, ეს არის საბითუმო ბაზარი. საბითუმო ბაზარზე შემიძლია უკვე გითხრათ, რომ დღეისათვის არის ბენზინზე დავუშვათ ლარი და 80 თეთრი, 7-8 თეთრით ზრდა, იქ სადაც არ მომხდარა, ეს მოსალოდნელი იქნება ამ კურსის შენარჩუნების შემთხვევაში. Თუ მოხდა თუნდაც ორი ძირითადი ფაქტორის ცვლილება, რომელიც ახდენს გავლენას, ეს არის საერთაშორისო ბაზარზე ფასი და ასევე ლარის კურსის ცვლილებები, შესაბამისად ეს მოახდენს რეაგირებას აუცილებლად საწვავის ფასზე. საწვავის თვითღირებულება ამ კურსის გამო გაიზარდა 5-დან 10 თეთრამდე, სადღაც 7-8 თეთრის შუალედში და იმისათვის რომ ბაზარი დარჩეს მომგებიანი ან თავი მაინც შეინახონ კომპანიებმა მოუწევთ დაახლოებით 7-8 თეთრის ფარგლებში დაკორექტირება ფასების ზევით. თუ კიდევ გაგრძელდა კურსის ესეთი ცვალებადობა, ან თუ კიდევ გაგრძელდა კურსის რადიკალური მერყეობა, რასაც გულისხმობ რომ ავაუცებ 3.40-ზე, მერე ჩამოვა 3.20-ზე, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ჯობს იყო სიტყვაზე 3.50 და იყოს ეს მუდმივად გრძელვადიან პერიოდში, რომ ფაქტობრივად პროგნოზის გაკეთება შეძლო თვითღირებულებით. თუ ეს გაგრძელდა, კიდევ რა თქმა უნდა საწვავის ფასები გაიზრდება. როგორც ნავთობიმპორტიორი კომპანიები აცხადებენ, საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე დღეს არსებული ფასი არ იძლევა იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ სწორედ საერთაშორისო ბაზრის ტენდენციებიდან გამომდინარე მოხდება საცალო ქსელებში ფასების მატება საწვავზე, თუმცა თუ ლარის კურსი გააგრძელებს მერყეობას კვლავ, ისინი აცხადებენ, რომ მორიგი ფასების ზრდა საცალო ქსელებში მოსალოდნელია. რაც შეეხება დღეს მოქმედ ფასებს საცალო ქსელებში მაყურებელს შევახსენებ, რომ როგორც ბრენდირებულ, ასე არაბრენდირებულ სადგურებზე დღეს სხვადასხვა ტიპის საწვავის ღირებულება არის განსხვავებული, მაგალითად ევრორეგულარის ღირებულება ლარი და 85 თეთრიდან 2 და 12 თეთრამდე მერყეობს, ევროდიზელის ფასი არის 2 და 4 თეთრიდან 2 და 23 თეთრამდე, რაც შეეხება სუპერის ფასი 2 და 36 თეთრიდან მერყეობს 2 და 42 თეთრამდე, რაც შეეხება პრემიუმის ფასი 2 ლარი და 2 თეთრიდან 2 ლარსა და 27 თეთრამდე მერყეობს, რაც შეეხება უშუალოდ მომხმარებლებს, რამდენად იქ ზეს მათ საკუთარ ჯიბაზე გაზრდილი ფასები ამის შესახებ უკვე მაყურებელს მეც ვეთქვით საღამოს შემაჯამებელ საქმის კურსში.